საჩხერიდან 3-4 კილომეტრი ხვადაბურის ტერიტორიაზე, რომელიც მიდონიდან 500 მეტრზეა გაშლილი, ენოქიძეების ბოსტანს ვეწვით, სადაც ბოსნეულის მრავალ სახეობაა წარმოდგენილი. ძირითადი ტერიტორია აქ პომიდორის ორ სახეობას უკავია. აქ წარმოდგენილია ასევე კიტრისა და ბადრიჟნის, ბულგარულისა და სხვადასხვა ბოსნეულის სხვადასხვა სახეობა. ყოფილი ახლა ხვადაბურის ტერიტორიაზე, რომელიც არის ძალიან ლამაზი გორაკბორცოვანი სისტემით შეფარგული, სადაც მდებარეობს ჰაერიზაცია, ძალიან კარგი ჰაერია. გვერდზე კი მდინარე ყვირილა ჩაუდის, სადაც ნესტი და წყლის რაოდენობა მიწაში შემცველობით ძალიან დიდია და ეს აუცილებელია მცენარისათვის. აქ ენოქიძეების ბოსტანია და ჩვენ დღეს ვიმყოფებით მათ არაჩვეულებრივ ნაშრომ ადგილზე. აქ ძალიან დადებითი ემოცია წარმოიქმნება იმ ადამიანებიდან, რომლებიც აი ასეთ ლამაზ ბოსტანში შრომობენ, ლამაზად აქვთ მოწესრიგებული თავისი შიდა სამეურნეო პროგრამა და ახდენენ საქართველოს ბაზარზე თავისი პროდუქტის გატანას. პროდუქტის გატანა ძალიან მნიშვნელოვანია, პროდუქტი იყოს ბიოლოგიურად სუფთა, რომელსაც დღეს დღეობით ჩვენ საბედნიეროდ წავაწყდით, ხოლო წვეთონი სისტემით შედის წყლის ის საჭირო მასა, რომელიც ჭირდება მას და არანაირი შხამქიმიკატების შეყვანა წვეთონი სისტემით არ ხდება მის ფესოში. სახლად რაც არის აქ მოყვანილი, გამოყვანილი ყავ ჩითილები სათბურში. ო, საგვიანოები მაქვს. საგვიანო ვიან გავაკეთე და რო საგვიანოთ რომ მქონდეს. ნაადრევი მქონდა, რომ მაინც არაუშავდა, მაგრამ მაინც ახლა სხვანაირად შევცვალე და ამხოთ რა იქნება. მაქვს ახლა ბულგარულები, ბადრიჯნები მაქვს, პამინორები მაქვს, ლიპკები მაქვს, ვოლგოგრადის პამინორი მაქვს. ადრე გამომიგზანეს მოსკოვიდან და ნახოთ რა შედეგი იქნება. ჯერჯერობით არაუშავს. ო, ვთქვათ ასე რომ ადრე ხელის დასაკრავები ისინი არის კიდე რაღაც სამუშაოები არის შესასრულებელი და შევასრულებ ამასაც. ნახოთ მე რა იქნება. ეს ახლა ბულგარულებია, საგვიანო ბულგარულები ესენი. აქეთ კიტრები მაქვს, იქით სლივკა პამიდრები მაქვს, იქით ვოლგოგრადის პამიდრები მაქვს, სიმიდები მაქვს ჰექტარზე კიდე და ასე ვეწევი ნენელობით სოფლის მეურნეობას. მე მაგალითად მადლიერი ვარ შაშანდელი წლის და დღეს ახლა ნავხოთ რა იქნება. თუ რა პატარა შემოსავალი მომეცა, მე რა გავაუმჯობესებ. არ არის ახლა ძნელი მოსაყვანე რო ვთქვათ, მაგრამ შრომა უნდა, შრომა. თუ მშრომელი არ ხატავ, ცოდნეობა აუცილებელი, ცოდნა უნდა იცოდე. უნდა გესმოდეს, რა დროს რა უნდა მიცე, რა დროს რა უნდა. მაგრამ მე ვაკეთე როგორც ბიო. არავით არის სასუქი, არავით არის. ამას რო სასუქები ვაძლიო და სამლები ვაძლიო, მე არაფერი არ დამხებათ. ეს არის ახლა სლივკა პამიდრები. მაგრამ ცოტა ვერ მოუარი აქეთ. იქით არ, ნუ აღარ ვასწრებ რა. ბევრი მაქვს და მეტო. აი იქით მაქვს კიდე ვოლგოგრადის პამიდრები მაქვს დათესილი. შვენიერი, კარგი, სმოიარი არის. ახლა პატარა სამა ხელშეულებ, გავაკეთებ, გავასუფთავებ და საუკეთესოს გავხდი. ასე რომ შრომა უნდა. თუ არ დანარჩენი ახლა მე მაგალითად არ ვენდური. ესენი ყველაფერი მაქვს წვეთოვანზე. წვეთოვანი თუ არ გექნა, არაფერი არ გამოვა. წყალი უნდა, წყალი. ჭაზე მაქვს გაკეთებული და ჭიდან ვაკეთებ მორწყვას.